შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალოლოგიური პოლიციის დეპარტამენტისა და გენერალური პროკურატურის თანამშრომლმამ ერთობლივად ჩატარებული ოპერატიულ სამზებრო და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად ქონიჭალის დასახლებაში წითელი ხიდის ავტომაგისტრალზე და ნილოსბალორობის მიმდებარე ტერიტორიაზე 10 ნარკორეალიზატორი დააკავეს. დაკავებულებს ბრალადედება წინასწარი შეთანხმების ჯგუფის მიერ განსაკუთრებული დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა, შენახვა და გასაღება. დაнаშაულები 8-დან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიებებს დაგინდა რომ ბრალდებულები სისტემატურად ახდენდნენ ნარკოტიკული საშუალებების რეალიზაციას. სამართალდამცველებმა მოსამართლის განჩინების საფუძველზე რამდენჯერმე განახორციელეს ბრალდებულებისგან ნარკოტიკული საშუალება ჰეროინის საკონტროლო შეສקיდა და აღნიშნული შეສקיდა ფარული აუდიოვიდეო ჩაწერა. პოლიციან დაკავებულებს პირად და საცხოვრებელი სახლების ჩხრეკისას ფული და მობილური ტელეფონები ნივთקיცება დამოიღო. სამართალდამცველებმა ერთ-ერთი პირი თბილისი რუსთავი წითელი ხიდის ავტომაგისტრალზე იმ დროს დააკავეს, როდესაც მას ნარკოტიკული საშუალება გადახმონდა. მისში છრეკისა ამოღებულია განსაკუთრებული დიდიოდენობით ნარკოტიკული საშუალება და ფული. ასევე ერთი პირი იქნა დაკავებული ლილოსბაზრობის მიმდებარე ტერიტორიაზე, რომლის છრეკის შედეგად ამოღებულია განსაკუთრებული დიდიოდენობით 1 კილოგრამამდე ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი. სამართალდამცველებმა ორი პირი წითელი ხიდის ავტომაგისტრალზე იმ დროს დააკავეს, როდესაც მათ ავტომანქანით განსაკუთრებული დიდიოდენობით ნარკოტიკული საშუალება გადახონდათ. ბრალდებულების პირად და ავტომანქანის છრეკისა ამოღებულია განსაკუთრებული დიდიოდენობით 6 კილოგრამამდე ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი. გამოძიება წინასწარი შეთახმების ჯგუფის მიერ განსაკუთრებული დიდიოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა-შენახვის და გასაღების ფაქტებზე მიმდინარეობს.